კორონავირუსის პანდემიის პერიოდში კორონავირუსის სრული ინფექციის მიმდინარეობა კვლავ აქტუალურ თემად რჩება და მიუხედავად იმისა, რომ მრავალგზის დასმულ შეკითხვებზე მრავალი პასუხი აქვს მოსახლეობას მიღებული, ცხოველი ინტერესი ამ ინფექციის მიმდინარეობის შესახებ არ ნელდება. Არის ათასი ნიუანსი, რომლის შესახებაც ჩდება კითხვა. Да, მოსახლეობა მოელის და მოითხოვს ჩვენგან პასუხს. Ბევრ შემთხვევაში პასუხი ჩვენთვისაც უცნობია, ვინაიდან ეს არის ახალი ინფექცია, აკვირდება მთელი მსოფლიო და სწავლობს მას და გამოყოფს სულ ახალ და ახალ თვისებებს მისას. Მაგრამ დღეისათვის აი ერთი წელი და მეტი მოტრიალ და მას შემდეგ რაც მსოფლიოში ეს პრობლემა გაჩნდა, რაღაცა გარკვეული ტენდენციები შეინიშნება და მედიკოსები საუბრობენ მტკიცებით ფორმაში ამა თუ იმ მიმდინარეობის შესახებ, დაავადების ამა თუ იმ მიმდინარეობის შესახებ. Არის ასეთი შეკითხვები ბევრჯერ, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს გამოვლენილი აქვს კორონავირუსისთვის დამახასიათებელი ყველა სიმპტომი, მაგრამ ლაბორატორიული კვლევის შედეგები არის უარყოფითი. Ეს არ არის რთული შეკითხვა, ვინაიდან და რადგანაც მოგეხსენებათ ეს რესპირ რესპირატორული გაცილებითი რესპირატორული ინფექციისათვის დამახასიათებელი ნიშნები კორონავირუსის გარდა ახასიათებს სხვა ვირუსებსაც, მაგალითად გრიპის ვირუსს. Და ეს ნიშნები, რომელიც არის მაგალითად წღელება, სურდო, ყელის წყვილი, ხველა, სუნთქვისგან გაძნელება, შეიძლება იყოს გამოწვეული არა კორონავირუსით, არამედ გრიპის ვირუსით. ამ შემთხვევაში ხდება პაციენტის გადამისამართება ბინაზე ან საავადმყოფოში იმის დამიხედვით, თუ რა სირთულის გამოვლინებები აღენიშნება მას. მსუბუქი და საშუალო შემთხვევაში შეიძლება გადამისამართდეს ბინაზე და მოხდეს მკურნალობის გაგრძელება ბინაზე ოჯახის ექიმის მეთვალყურეობით, ხოლო მძიმე შემთხვევები გადამისამართდება იმ შემთხვევაში, როდესაც არ არის დადასტურებული ლაბორატორიულად კორონავირუსი სომატურ საავადმყოფოებში, სადაც გაგრძელდება მათი მეთვალყურეობა, მკურნალობა, გამოკვლევები. საკმაოდ ხშირია ასეთი შემთხვევები და ასეთმა შემთხვევებმა აი ახლა ამ თვეში იმატა და სავარაუდოდ თებერვლის თვეშიც იმატებს ასეთი შემთხვევები, ვინაიდან სეზონური გრიპის ცირკულირება გარემოში უკვე აღინიშნება და თებერვლისთვის ალბათ მოიმატებს. ეს არის სეზონური გრიპი, რომელიც გადაგქონდა ხოლმე წინა წლებშიც და საკმაოდ დიდ თავსატეხს უჩენდა მოსახლეობას. აი ასეთ შემთხვევაში იყოს, რომ მოქალაქეს აქვს ყველა ის სიმპტომი, რომელიც კორონავირუს ახასიათებს. აი ამის შემდეგ გაიტესტა და არ დაუდასტურდა. ითვლება თუ არა ეს ადამიანი COVID გადატანილ პაციენტად? არა, რა თქმა უნდა, ამას COVID გადატანილ პაციენტად ვერ შევთვლით, ვინაიდან იმისათვის, რომ დავადასტუროთ COVID ინფექცია, აუცილებელია ჩაუტარდეს ლაბორატორიული კვლევა, ან უნდა იყოს დადასტურებული ლაბორატორიულად COVID ინფექცია. თუ ეს დადასტურება არ გვაქვს ხელში, შემდგომში ეს პოსტფაქტუმ აი ამ სტატუსის მინიჭება COVID გადატანილი არ შეიძლება. როგორც მითხრათ, ხშირად მოგმართავენ ახლა რომ ვირუსებია და კორონავირუსი ერევა, ასე ვთქვათ, მოსახლეობას, იგივე სიმპტომები, აი ასეთ ადამიანებს რას ურჩევთ მაგალითად? ვინაიდან მოხდა აი თაზედდება ამ ორი ინფექციის, რაღაცა გრიპების და კორონავირუსების, აუცილებელი იქნება ყოველ შემთხვევაში, როდესაც გამოვლინდება რესპირატორული მოვლენები, მოხდეს დატესტვა კორონავირუსზე, გამოირიცხოს კორონავირუსის არსებობა და შესაბამის შემთხვევაში გაგრძელდეს მკურნალობა სომატურ სტაციონარებში ან ბინაზე. გააჩნია
დაავადების მიმდინარეობის სიმწიფეს. ერთად აღნიშნავდი, რომ არის ანტიგენ კვლევა, ანტიგენის კვლევა სისხლში და არის ანტისხეულის კვლევა სისხლში. აი, თუმცა ანტისხეული გიდგინდება სისხლში, ის ნიშნავს, რომ არის გადატანილი, ესეც ლაბორატორიული კვლევის შედეგად დგინდება. აი, რა რეგულაციები ჭირდებათ ადამიანებს, რომ ორივე ვირუსისგან დაიცვან თავი თანაბრად? საბედნიეროდ სეზონურ გრიპთან დაკავშირებით მოსახლეობას გააჩნია, ნუ ქვეყანას გააჩნია ვაქცინა და ნუ არის ამის საშუალება, რომ მოხდეს მოსახლეობის ვაქცინაცია და ამ ვირუსისაგან, სეზონური გრიპისაგან დავიცვათ თავი, რადგან ვაფრთხილებდით ჩვენ ამის შესახებ მოსახლეობას, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ ორი ინფექციის ზრდება მოხდება, საკმაოდ გაუჭირდება ორგანიზმს ამ ორივეს გადატანა და მაგალითად გადავიტანა კოვიდი და მაქვს საკმაოდ დასუსტებული ორგანიზმი და ახლა დამემატა სეზონური გრიპი. Ну, გაცილებით მეტი ბრძოლა მოუწევს ორგანიზმს იმისთვის, რომ გაჯანმრთელდეს, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით აი როგორ პაციენტებს გაუჭირდებათ ეს ორივე ვირუსის გადატანა? არის რისკის ჯგუფის პაციენტები, რომლებსაც აუცილებლად სჭირდებათ სეზონურ გრიპთან დაკავშირებით გარკვეული სიფრთხილეების გამოჩენა. ეს არის 5 წლამდე ასაკის ბავშვები, ეს არის მოხუცები, ეს არის ორსულები, ეს არის ქრონიკული დაავადების მქონე პირები. შევაჯამოთ კონკრეტულად რეკომენდაციები, რომ თქვათ მოსახლეობას, რა უნდა დაიცვას სეზონური გრიპის და პანდემიის პერიოდში ერთად. არის მოწოდებული რეკომენდაციები და რეგულაციები, რომელიც გათვალისწინებულია ესეთი გაცებითი დაავადებების შემთხვევაში, როგორიც არის გრიპი, კორონავირუსი, რომელიც ვრცელდება წვეთოვანი და კონტაქტური გზით და ასეთი ვინაიდან გადაცემის გზა თითქმის ერთნაირია ამ ვირუსებისათვის, რეკომენდაციები ანალოგიურია და მოიცავს ჰიგიენის ნორმების კაცრ დაცვას, პირბადეებით სარგებლობას და დისტანციას, ოთახის განიავებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესს, სწორ ყვებას.